ჩვენ სკოლაში გვასწავლიდნენ სულხან საბას იგავს 4 ყრუ. Გახსოვთ ალბათ ყრუ კაცი ხარს რომ ეძებდა და ძიებისას გზაზე მაინდამაინც 3 თავისნაირი ყრუ რომ შეახვედრა განგება. 4-ვე თავისას გაიძახო და სხვისა არა ესმოდა რა და რაც მოსალოდნელი იყო ის მოხდა. ხარი დაიკარგა, საქმე გაფუჭდა. Რაც დრო გადის, სულ უფრო მეტად შეეფერება ზოგადად კაცობრიობას და მის ორგანულ ნაწილს ჩვენს საზოგადოებას ეს არაკი. Ყველანი ჩვენ ჩვენსას ყვირით. ერთმანეთისა არ გვესმის. Არც გვინდა სხვისი გაგონება და შემდეგ გაგება. Არც დანახვა გვინდა მაინც და მაინც. Ვუყურებთ და ვერ ვხედავთ თითქოს ერთმანეთს. შუამავალიც კი გავიჩინეთ აი გაჯეტების და ტექნიკის სახით. ჩავაყენეთ ყველაფერი ეს ჩვენ შორის. Თუმცა მხოლოდ ტექნოლოგიების ბრალი არ არის და ურთიერთობების ახალი ფორმისა ის რაც მოხდა. Არ არის მათი ბრალი ჩვენი გათიშულობა. Სხვისი სათქმელის მიუღებლობა გაგვთიშა უფრო ამ მიუღებლობამ გაგვაუცხოვა. Დაგვაკარგინა საუბრის და ამ საუბარში დაბადებული აზრის გადარჩენის, გაფრთხილების სურვილი, ჩვევა და კულტურა. Მოგესალმებით. Თქვენ უყურებთ და უსმენთ იმედს და რა თქმა უნდა დღეს ამ გაუცხოებაზე ვისაუბრებთ. Ეს გაუცხოება, ეს სიყრუე გამეფებულია ყველგან, ყველა სოციალურ ფენაში, ყველა დონეზე, ყველა ასაკობრივ კატეგორიაში. Იმან რაც დიდი ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის კედლებში დატრიალდა, კიდევ ერთხელ ცხადყო, რომ ყველაზე სერიოზული პრობლემა სწორედ კომუნიკაციაზე უარის თქმა, კომუნიკაციის უგულებელ. Ჩვენი დღევანდელი სტუმარი სწორედ პროფესიით, პროფესიულად არის დაკავშირებული კომუნიკაციის ხელოვნებასთან და მინდა მას გამოცდილების გაზიარება ვთხოვო. Წარმოგიდგენთ მანანა ბაქრაძეს, რომელიც პედაგოგიკის დოქტორი გახლავთ, ანგლისტი გახლავთ და დიდი სიყვარულით და დიდი პატივისცემით ჩემს ძველ მეგობარს მივესალმები. Მანა, შესავალი. Პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. ხო, ეხლა კომუნიკაციაზე დავიწყოთ საუბარი. დავიწყოთ საუბარი. Შენ ამ ხელოვნებას, ასე ვთქვათ, ცდილობ რომ გაამრავლო და კი ბატონო. გვასწავლო. კი ბატონო. Ну, აი, შენ თვითონ ბრძანე კომუნიკაციის ხელოვნება და ასე წერია ზოგიერთ წიგში. კომუნიკაცია მართლაც ხელოვნებაა, მაგრამ ცოტა სხვა კუთხით მინდა მიუდგე ავხსნა. Ai ხელოვნება რა არის? Ჩემთვის კომუნიკაცია არის პერფორმანსი. Ხა შეიძლება უცებ ვერ გაიგო რას გულისხმობ, ნუ ჩვენ ვიცით პერფორმანსი არის დადგმა, სპექტაკლი და კომუნიკაცია ზუსტად რომ პერფორმანსია რატომ? Აი ჩვენ ახლა ვხედავთ სტუდიაში და ერთმანეთს ვესაუბრებით. Აუცილებლად მე ვითვალისწინებ გარემოს რომელშიც ვიმყოფები. Რა უნდა ვთქვა, როგორ უნდა ვთქვა სატელევიზიო სივრცეში, როდესაც მისმენს მაყურებელი. Მე ვცდილობ ჩემი მესიჯი, ასე ვთქვა, ჩემი შეტყობინებები, ხო ცოტა ესეთი ტერმინები არ მინდა უხვად გამოვიყენო, შევფუთო ისე, რომ თან იყოს ცდილობიანი, თან ეთიკური, თან საინტერესო, თან სლენგი უნდა გამოვიყენო. Ჩემი თანამოსაუბრის შემბმელი. Ანუ მე უნდა მოვახდინო აუცილებლად, აუცილებლად ამ სიტყვას ხას უსამ თანამოსაუბრეზე გავლენა. Დღეს პოპულარული სიტყვა ინფლუენსერი. Მოდით ასე ვთქვათ, რომ ყველამ გაიგოს, იმიტომ რომ ძალიან ჭარბად იყენებენ ამ სიტყვას. კომუნიკანტი აუცილებლად უნდა იყოს ინფლუენსერი, მაგრამ აი მოდი განმარტე რა ინფლუენსერი ადამიანი. ეს არის ინგლისური სიტყვა ინფლუენს, გავლენა და შემოვიდა ასე რომ ადამიანი რომელიც ახდენს გავლენას. ეხლა საჭიროა თუ არა ასწავლო ადამიანს როგორ ისაუბროს, როგორ შევიდეს კომუნიკაციაში და როგორ გახდეს წარმატებული. Მე თუ ვიტყვი, საჭიროა ვიღაცამ შეიძლება ოპონირება გამიწიოს და მითხას არა, სულაც არ არის საჭირო. აი მაგალითად ბაზარი რომელშიც ახლა იშვიათად დავდივართ, მაგრამ მოვიგონოთ როგორ იყო, როდესაც ვიწყებდით ვაჭრობას და ჩვენ და უნდა ბურად აი ეს მოვაჭრე არაჩვეულებრივი გლეხი
გვაქცევდა თავის გავლენის ქვეშ და იმ ფასად ყიდულობდით, რასაც ეს ნიჭია, უდიდესი ნიჭი, მაგრამ არავინ არ ასწავლა, როგორ მოიქცეს. Ესე იგი, მან თავის საქმე ძალიან კარგად იცის და საუბრის პროცესში სწორად მოქმედებს. Ეს არის ცალკე ხელოვნება. Შეიძლება იცის მოვაჭრემ წინასწარ, რომ აუცილებლად მოქცემს იმ დაბალ ფაში, მაგრამ ის სიამოვნებას იღებს აი ამ ვაჭრობის პროცესში და იქაც კი გიქცევს გავლენის ქვეშ. აი ზუსტად ასევე ხდება კომუნიკაციის დროს. Ეხლა უბრუნდები პერფორმანს. Ნებისმიერი კომუნიკაცია არის ცირე სპექტაკლი. Აი თუნდაც სამზარეულოში, როდესაც ვართ. Ან შვილის თხოვს დედას. Დედა შემიწვი რა. დაუშვათ კვერცხი. Დედა მომეცი რა ფული. ეს რა ძალიან არბილებს საუბრის პროცესს და კომუნიკაციას. მისგან ის არ ფიქრობს დაუშვათ ადამიანებს, თუნდაც მე, როდესაც სახლში მიყოფები, მაგრამ მე ვცდილობ, როდესაც ვესაუბრები ვიღაცას, მოვძებნო ის ფორმა და რაც თავარია, მოვძებნო განწყობა, რომელიც მიშველის დამეხმარება, აი ზუსტად იმის შესრულება ჩემი მიზნის მიღწევაში, რასაც რის გამოც ვსაუბრობ და შევდივარ კომუნიკაციაში. Და მიზნის მიღწევა უკვე არის შედეგი, რომელიც შენ გსურს. Აი ასევე, როდესაც მე ვასწავლე დაუშვათ სტუდენტებს ამ ახალგაზრდებს კომუნიკაციას, პირველ რიგში ამას ვეუბნები, რომ იცოდე, რომ ვიღაცა გითვალთვალებს. Აი როდესაც ამერიკაში ჩავედი პირველად, ჩვენ არაფერი არ გვითხრა ლექტორმა. ვითხრა ერთ-ერთი რამ, ვიყავით 5 თუ 6 კაცი ჯგუფში. Კამერა ჩართულია, თქვენი საუბარი იწერება, არავითარ გაიდლაინებს არ გაძლევთ, ანუ არ გარიგებთ არაფრით, როგორი თემა ეს არის. მიდით და ისაუბრეთ. Და მე მახსოვს პირველი ჩემი შეგრძნება, მე არ ვიცოდი რა მექნა. Მე ვიცოდი, რომ კამერა სადღაც იყო და მითვალთვალებდა, შებოჭილი საოცრად ვცდილობდი გადამელახა და რაღაცნაირად დამემტკიცებინა ჩემი ლექტორისთვის, რომ მე შემიძლია ეს. მაგრამ სიტყვები დამავიწყდა. ახლა როდის, როდესაც ჩვენ განვიხილეთ ეს ვიდეო, ყველა მივხვდით, რომ აბსოლუტურად უძლურები ვიყავით. Რა იყო კარგი იქ? ჩვენ განვიხილავდით ჩვენს საუბრებს და ვხედავდით, როგორ ხდებოდა ნელ-ნელა განვითარება და სულ იქითკენ, რასაც ჰქვია წარმატებული კომუნიკაცია. მაგრამ ჩვენი პროფესორი სულ ცდილობდა, რომ ჩვენ თვითონ მიგვეღწია და გაგვეგო რა იქნებოდა უკეთესი და მივხვდით. მოსმენა, მოთმენა. აი როდესაც დიალოგში შედიხარ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. ეხლა ხშირად როდესაც ვისმენ სხვის საუბრებს, ერთი წუთით არიფიქრო თამრიკო, რომ მე ჩემ თავს არ მოვიაზრებ, როცა ვსაუბრობ. მეც მეშლება. Დღესაც კი ყველა სადღაც რაღაცა გვეშლება. შემიძლია რომ იქ აი ეს არ გავაკეთე სწორად საუბრის დროს, მე რომ უფრო გაბედული ვყოფილიყავი, ან განწყობა გამეთვალისწინებინა იმ სიტუაციის, მე უკეთეს შედეგს მივაღწევდი, მაგრამ რატომ ვამბობ მოსმენა და მოთმენა? ხშირად და ეს განსაკუთრებით ჩანს, როცა რაღაც გადაცემებს ვუყურებ და შენ არ მონაწილეობ, მაგრამ აკვირდები. მოწვეული სტუმრები ერთმანეთს უსმენენ არა მოსმენისთვის, არამედ ელოდებიან იმ დროს, როდის დაამთავრებს მოსაუბრე, რომ თქვან თავისი და რახან არ უსმენენ, აი ეს მათი პასუხი აღარ არის საინტერესო, მნიშვნელოვანი, აქტუალური და ხშირად სასაცილოც და არასწორი ხდება. არასწორს მოყვება არასწორი რეაქცია. და მერე მივდივართ საკმაო ნეგატიური ასეთი მოვლენების განვითარებისკენ. ამიტომ ვფიქრობ, რომ მოსმენას და მოთმენას, მოთმენა რატომ თქვი? ისმენ ძალიან ხშირად იმას, რისი მოსმენაც არ გინდა. როდესაც შენ ისმენ პოზიციას, რომელიც რადიკალურად განსხვავდება შენი პოზიციისგან, ძალიან ძნელია. ჩემ თავზე მაქვს ეს განცდილი. არა მაქვს ხედველობაში პოლიტიკა და უშ. ნებისმიერ თემაზე ელაპარაკი. Და შენ გინდა, რომ აჩვენო, რომ შენ უკეთ იცი. დაამთავრებინე.
თანამოსაუბრეს. Ეცადე და რაც თავარია, არაფრით არ გამოავლინო. Შენი კუნთებით, მზერით, თუნდაც აი მთელი ტანის დაძაბულობით, იცით, ხშირად ჩანს ეს განსაკუთრებით ეკრანიდან, მე ვიწყებ შვიდათ მოსმენას, მერე მე ვიწყებ წრიალს, რაღაც მოძრაობას, წითლდები და როდესაც შენ ამ კონდიციაში ხარ, ის პირველი შენი ფრაზა აღარ გამოდის, შვიდი, ის უკვე აგრესიულია. აი ეს მოთმენა, რაღაც თავის, ეს არ არის ადვილი. დიდი მოთმინებით გისმენდი. Ძალიან ხშირად მინდოდა რომ ჩამერთო რაღაც, მაგრამ აი როგორც ვეჯითი მოსწია მოვი. იმიცი რატომ, იმიტომ რომ შენ ერთხელ ახსენე მხოლოდ აგრესია. პრაქტიკულად ჩვენ სადარი ინფლუენსერამდე უნდა მიხვიდე რომ გავლენა მოა. ჩვენ ამ გავლენას ვახდეთ მხოლოდ გინებით, მხოლოდ შეურაცხყოფით, მხოლოდ ეთიკის დარღვევით. Ისეთი არის ფრაზეოლოგია, ისეთია სინტაქსი, ისეთია ის ინტონაცია, რა შენ ისე თქვი შესანიშნავად, მართლა სიამოვნებს ამ ველში გადმოსვლა, მაგრამ მე არ მაქვს ახლა ამისი, ჩვენ არ გვაქვს ამის ფუფუნება, ნანა, არ გვაქვს ფუფუნება, რა ვუყოთ, აი კი ამბობ რამდენჯერმე თქვი რომ ძალიან ძნელია, მაგრამ აი ახლა ვიტყვი, ნუ მოდი რახან აგრესია ახსენე ხო? Მოდი ვთქვათ, რომ ყველაშია ეს აგრესია რაღაცა დოზით და აგრესია, როცა ამბობენ რა, სრულიად არაგრესიული ადამიანი, ჩვენ არ ვიცით, თამრიკო, გარკვეულ სიტუაციაში ის არაგრესიული ადამიანი როგორ მოიქცევა და შეიძლება თუ ბევრჯერ ყოფილა, რომ შენ არ ელოდები, და ვამბობ, თედა სულ არ ველოდებოდი. ხო. ხო. აღმოაჩენ ხოლმე. ხო. ამ აგრესიას მაინც მე ვფიქრობ ყველაში რაღაც პატარა, ზოგში ძალიან პატარა ადგილი უჭირავს, ზოგში უფრო მეტი. აგრესია არ არის ჩემთვის მხოლოდ ფიზიკური, როდესაც ურტყავ, როდესაც ესვრი. აგრესია იწყება ჩემთვის ტანის მდგომარეობით, აი რაც მე ვახსენე. სხეულის მოძრაობ, სხეულის ენით. რა თქმა უნდა, ეს კუნთები, მიმიკა და ასე. იმიტომ რომ ზოგჯერ გამომეტყველება, ზოგჯერ აი ამას, აი ოდნავ ავიციე და უკვე მე ვგრძნობ რომ შენ მზადხა რომ გამგლიჯო. მე აღარ მჭირდება შენი დარტყმა. მე უკვე მივიღე ის დოზა, რომელიც მიქმნის საოცარ დისკომფორტს და შეიძლება ამ დისკომფორტმა საერთოდ დამავიწყოს რა მინდა ვთქვა, როგორ ვთქვა და ასე შემდეგ. ეხლა რა უყოთ აგრესიას? მე როდესაც ვთქვი რომ კომუნიკაცია პერფორმანსია, ეს არ ნიშნავს, დიახ, კომუნიკაცია სპექტაკლია. აზრი უნდა გამოხატო, გამოხატო ის, რისითმაც გინდა ზუსტად რომ პირდაპირ, მაგრამ სპექტაკლი იმაში მდგომარეობს, რომ თუ გინდა რომ შენი ეს აზრი, ეს მესიჯი, ისე როგორც შენ გინდა, მივიდეს მსმენელამდე და იმოქმედო სწორად, კეთილი ინებე და ითამაშე. თუ შენ საზოგადოება გიცნობს როგორც ძალიან ემოციურ ადამიანს, როგორც ძალიან, ნუ, აგრესიულ, შემტევ ადამიანს და თუნდაც არანორმატიული ლექსიკის გამომყენება, აიღე და ცოტა იფიქრე სახში, ეგება, მოვირგო მე, ცოტა სხვა ფორმა კომუნიკაციის, რითიც გავაოცებ და განვმირავ ამ ჩემს მენელს და ის უფრო უკეთესად მიიღებს და გაიგებს, რისი თქმა მინდა. ანუ გულისხმობ მოულოდნელობის ეფექტს. მოულოდნელობის ეფექტს, მაგრამ აი ეს როცა ვამბობ პერფორმანსი, აი ზუსტად შენ ამას კი არ ფიქრობ ბევრს, როგორ და რეჟისორი ფიქრობს სპექტაკლის დადგმაზე, მაგრამ ჩვენ სად გვაქვს დრო ვიფიქროთ ნებისმიერ კომუნიკაციაში ჩართვის დროს, როგორ არა, ნიჭი ეს არის. ნიჭი თუ არა, მაშინ სისხარდე. სისხარდე თუ არა, ცოდნა. ცოდნა თუ არა, აი ეს გამოცდილება, იმიტომ რომ ყველას არ აქვს უმაღლესი დამთავრებული, ან ყველას არ აქვს გავლილი სპეციალური ვორკშოპები. მაინც მე ვფიქრობ, რომ აი წარმატებული კომუნიკანტი ვინ არის?
ვინც იც ვისაც შეუძლია მოსმენა, მოთმენა, იცის როდის რა, როგორ რანაირად და როგორ გამოიყენო სიტუაცია, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თამრიკო. რა თქმა უნდა, ჩემი ეს თემაც და ჩვენი საუბარი მიმართულია იქეთკენ, რომ საჯარო გამოსვლებს რა ეშველება. იმიტომ რომ იმას, რასაც ჩვენი მომავალი თაობა ხედავს ტელეეკრანებზე და ხედავს ზოგადად მედიაში, ეს არის საშინელი მაგალითი. ამიტომ საჭიროა თუ არა, როგორ თვლი შენ, ის ადამიანები, ვინც საჯაროდ გამოდიან, თუნდაც როგორც საუბრის წარმართველები, წარმართველები, რომ საგანგებოდ დაიცვან გარკვეული ნორმები. შენ შეკითხვაში პასუხი უკვე დევს. ხო, რიტორიკულია. ეს აუცილებელი. Ну, რა თქმა უნდა, ეთიკის დილობის ნორმა უნდა იყოს დაცული, ხო? მაგრამ აი ახლა პოლიტკორექტულობაც აქვე შემოდის, ხოთაშორის, ხო? რა არის პოლიტკორექტულობა? აი როგორ გესმის მაგალითად? აი როგორ გესმის შენ პოლიტკორექტულობა? მაპატიე რომ მე პოლიტკორექტულობა მესმის კლასიკური გაგებით, ისე რომ ჩემი მეტყველება, ჩემი გამოსვლა ისე უნდა ავაგო, რომ ადამიანებს, რომლებიც მისმენენ, არ მივაყენო შეურაცხყოფა, არ მივაყენო შეურაცხყოფა, არ დავამცირო, არ შევულახო ღირსება. პოლიტკორექტულობა ჩემთვის ეს არის და აქვე მაშინ გეტყვი, რომ პოლიტკორექტულობა თანამედროვე ისეთ კალაპოტში ჩახტა და ისეთი მიმართულება მიიღო, რომ ბევრი რამ ამ პოლიტკორექტულობას, თანამედროვე პოლიტკორექტულობისა მე არ მესმის და ამაზეც ვილაპარაკოთ მე. მე მაინც ვფიქრობ, რომ ადამიანები, რომლებიც აი მოდი პოლიტიკაში მიდიან, ხო, აი სფერო პოლიტიკაში, ბევრი ქვეყანაში, მათ შორის საქართველოშიც, ხდება ის, რომ პოლიტიკაში მოდის ადამიანი და მერე პოლიტიკოსი ხდება და უკვე მთელი ცხოვრება პოლიტიკოსობს. არასაკმარისი განათლებით იმისთვის, რომ პოლიტიკოსი იყოს. და ის ნათლდება და იძენს ცოდნას უშუალო ყოფნისას პოლიტიკაში. მე ვფიქრობ, რომ ალბათ პოლიტიკაში უნდა მოვიდეს ადამიანი, რომელიც წინასწარ მიიღო, რომელმაც განათლება, ყველგან არის კურსი, აი სპეცკურსი. ამას მეც ვკითხულობდი, როდესაც თავის დროზე დაარსდა, ბატონმა ლევან ალექსიძემ დაარსა საერთაშორისო ურთიერთობების და საერთაშორისო სამართლის ფაკულტეტი. იქ იყო კურსი პოლიტკორექტულობა, იქ იყო კურსი ეთიკა და საერთოდ ურთიერთობის ხელოვნება, საუბრის ხელოვნება, კომუნიკაციის, სადაც გასწავლიდნენ, რა შეიძლება და რა არ შეიძლება, როგორ უნდა და აი დღეს რო ინფლუენსერზე ვლაპარაკობთ, რა თქმა უნდა, პოლიტიკოსი პირველ რიგში უნდა იყოს გავლენის მომხდენი. მაგრამ შენ გავლენის მომხდენი ვერ ხდები, თუ კონტენტი, ანუ შინაარსი, ფორმას არ ესადაგება. კიდევ აქ მივამატებდი ერთ რამეს. დაკვირვება ერთმანეთზე. ერთმანეთზე რას გულისხმობ? აი ჩვენ ვართ პოლიტიკოსები. ხან გადაცემებში გვიწვევენ, ხან გვიწევს პარლამენტში გამოსვლა, ხან გვიწევს საზღვარგარეთ გამოსვლები. ჩემთვის მე ვზივარ და ვაკვირდები. აი ეს იყო აი ამის და ამის გამოსვლა ამ და ამ თემაზე. რა მომეწონა, რა, რას გამოვასწორებ, რას დავამატებდი. აი ეს დაკვირვება ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ მაინც სწავლობთ. ახლა არ დაგვაუწყეს თამრიკო, რომ საბჭოთა კავშირში ვიყავით და როდესაც მოხდა ეს განთავისუფლება, არ გასულა დიდი დრო იმისთვის, პირიქით ვამბობ, რომ ყოჩახ საქართველოს და ყოჩახ ქართველებს. მიუხედავად ბევრი რაღაცისა, რაც მეც არ მომწონს, შეიძლება შენც არ მოგწონდეს და სხვასაც, რატომ ვამბობ ყოჩახ? იმიტომ რომ გადალახვა, აი იმისა, სულ სხვა სამყაროში ხარ და უცებ მოდიხარ სრულიად სხვა სამყაროში. ეს მე ჩემ თავზე განვიცადე, როდესაც პირველად 1979 წელს ფაქტობრივად საბჭოთა, ღრმა საბჭოთა კავშირიდან მე ვხვდები აბსოლუტურად თავისუფალ ლიბერალურ საზოგადოებაში. და დასაწყისში მე მახსოვს პირველი კვირა, ვერ აღმოხვალ. ამერიკა თუ ინგლისი? ამერიკა. ხო.
într-o stajireba de ce mi-a cana sleba. Ik mohta. Da. Mem cirdeboda sheguoeba, chotakhani damcirda rom ragatsner chevgue da gamego da gametvitsnobierebina ra aris tavisupreba. Da, zarmoidgine rom aes periodi romolshit sakartvelo imqopeba mas shemdeg rats moipova tavisupleba. A ar arit didi periodi. Amito ჩვენ რა თქმა უნდა ყველაფერი გავაკეთოთ, რომ მაქსიმალურად ხელი შეუშალოთ იმას, რაც არ მოგწონს. ძალიან საინტერესო რამ თქვი შენ, რომ ჩვენ უნდა ვუსმინოთ გამოსვლებს და გავაანალიზოთ, გავიაზროთ. ეს გარკვეული ტიპია აზროვნების, ხომ? ანალიტიკური აზროვნება, რისი ძალიან დიდი დეფიციტია დღეს ჩვენს ქვეყანაში და ეს თვალნათლივ ჩანს. აზროვნების ტიპებსაც ასწავლი. მოდი ცოტა რამ ვთქვათ. Da, David Slebdi meșen s-a adgilas criticul azrovne. Ki batono, magram, sanam, criticul azrovne baze vitro de ori od situat, me minda hazga o svoert ramesrom. Ai rodesat student de psan mostav leps, ve sau brebi, me su veovne birum, raris, od da merte, sau punis, aiam od da oriț lis, zeti, oelaze tipiuri, nișani čemtuis. Esaris rapi, აზროვნება. Დღეს არის ძალიან კონკურენტუნარიანი გარემო. Გარდა ამისა, ინფორმაციის ძალიან დიდი ნაკადი. Ესე იგი, ადამიანმა უნდა შეძლოს ისევ კომუნიკაციასთანაც გვაქვს რა თქმა უნდა საქმე, რომ შეძლოს მოახდინოს სელექცია ამ საინფორმაციო ნაკადში, განასხვავოს მთავარი მეორე ხარისხოვანისგან, ხო? Sărapat მოისაზროს, რა თქვას, როგორ თქვას, რა რეაქცია მიხსეს თანამოსაუბრეს ან რაღაც მოვლენაზე, რა შეფასება მისცეს. Აი, სწრაფი აზროვნება, თუნდაც, სად არის ძალიან მნიშვნელოვანი ხარ, უნდა გავიგოთ, არ გამიგო ისე, რომ სწრაფი აზროვნება, ეს არის სწრაფად უპასუხო, მაპატიე, მაგრამ უნდა იცოდე, როგორ უპასუხო, რანაირად, სწორედ, უნდა აღჭურვილი იყოს სათანადო ცოდნით. Ეს მრავალ კომპონენტიანი ცნებაა და რაც მთავარია, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ზუსტად, რომ რითიც შენ დაიწყე, რამდენად ფლობს ადამიანი კრიტიკულ აზროვნებასთან, ანალიტიკურ აზროვნებასთან, ლოგიკურ აზროვნებასთან, შემოქმედებით და ასოციაციურ აზროვნებასთან დაკავშირებულ უნარჩვევებს. Როგორ არის აღჭურვილი. Ესე იგი, აუცილებელია ადამიანმა ეს აზროვნების სახეები ნელ-ნელა ისწავლოს და მიხვდეს რა არის. Და როდესაც იცი ეს ყველაფერი, შენ უკეთესი კომუნიკანტი ხარ. Ახლა კრიტიკული აზროვნება ხშირად ემიჯნება ანალიტიკური და კრიტიკული აზროვნება ერთმანეთს. Ახლა ანალიტიკური აზროვნება ეს არ არის, რომ შენ შეაგროვო ინფორმაცია გარე სამყაროზე. Ეს არ არის. მხოლოდ შეგროვება. Ეს არის ამ ინფორმაციაზე მსჯელობა. Შენი ცოდნის, შეხედულებების, გამოცდილების, რწმენის საფუძველზე დაგროვებული აი ამ ცოდნით. Ესე იგი, შენ უნარი უნდა ქონდეს შეფასების, უნდა არგუმენტირებული შეფასების. Ქონდეს თუ უნდა გამოვიმუშაო, თუ უნდა მინდოდეს რომ შევიძინო. Ხომ არ შეიძლება ყველა ადამიანმა გამოიმუშაოს? Ჩვენ ხომ ვიცით, რომ ყველას არ აქვს მიღებული განათლება უმაღლეს სასწავლებელში, ან ყველა არ ჯდება და არ კითხულობს წიგნებს, ხო? ამისთვის უმაღლესია? არ არის, აი ამის თქმა მინდა, რომ არის ხთით მოცემული კომუნიკაციის უნარი, ანალიზის უნარი, შემოქმედებითი აზროვნების უნარი,
ეს არაჩვეულებრივია. აი შედარების უნარი ხომ მაინც ყველას აქვს მანანა. უმეტესობას. ადამიანებისას შედარების უნარი, იმის დანახვის უნარი კარგი რა არის და ცუდი რა, ამის გარჩევის უნარი. ხომ აქვს ადამიანებს? კარგი რაღაცა თქვი, შედარების უნარი შესაძლოა, თუმცა მე არ ვიტყოდი, ნუ აბსოლუტური არაფერი არ არსებობს. ყველას კი ბატონო აქვს, მაგრამ აი ამ შედარების შედეგად დასკვნის გამოტანის უნარი, აი ეს არის ჩემთვის დიდი ხელოვნება. მაგრამ მე არაფრით არ მინდა თამრიკო დავაკნინო ასოციაციური შემოქმედებითი და ლოგიკური აზროვნების როლი. ეხლა საერთოდ ნებისმიერ სიტუაციაში აზროვნების ეს სახეები თითქმის ერთად მუშაობენ. ხო. რატომ? გაუშვათ მე ახლა ვაფასებ რაღაც მოვლენას. ჯერთი აი კრიტიკულ აზროვნებაში რა მოიაზრება, შენ ისმენ ერთ აზრს, მეორე აზრს, მესამე აზრს, ადარებ და აფასებ. თუ როდესაც მე ვთქვი სწრაფი აზროვნება, სიტუაცია არ გაძლევს დროს, დღეს, თითქმის არსად, რომ ერთი წუთით მაპატიეთ, მე მჭირდება ერთი წუთი, ან შენ იყენებ სიტყვებს და ხშირად საუბარში ჩართული ადამიანები იყენებენ, ხო, ესე იგი, ანუ ეს არის ყველა დროის გასაწელად გამოყენებული სიტყვები. აი დრო არ უნდა გაწელო. როგორც კი წელავ დროს, ჭკვიანი თანამოსაუბრე წამში ხვდება, რომ შენ აქ სუსტდები. აი ამიტომ, რა თქმა უნდა, შეიძლება გაიხედნოს ადამიანი და ასწავლო და ბევრი ვორქშოპი გაიაროს, ბევრი ტრენინგი, აი როგორ იაზროვნოს სწრაფად, როგორ გამოიყენოს კრიტიკული ანალიტიკური აზროვნება, როგორ შემოქმედებითი აზროვნება, მაგრამ მე მაინც ფიქრობ, რომ რა თქმა უნდა იმ ადამიანს, ვისაც ნიჭი აქვს, იმისთვის უფრო მარტივია, თუმცა იმ ნიჭსაც სწორი გამოყენება უნდა, ხო? მოდით ასე, ცოდნა შეჯერებული ნიჭთან, ეს არის ყველაზე კარგი ამბავი. და რა თქმა უნდა, შენ თუ ხარ ეკიპირებული უნარჩვევებით, სათანადო უნარჩვევებით, ეს ძალიან კარგია. მაგრამ მე ისევ აქ მოვიტან აი ამ ცნებას, დაკვირვების, მოსმენის, ვაკვირდების სხვას, ვფიქრობ, ეს უკეთესია გამოთუ, ის კარგია თუ არ. აი მთელი გარემო იძლევა საშუალებას, რომ განვავითაროთ თუნდაც აზროვნების სახეები. ეს არ არის მარტო უმაღლესი, რომ დაამთავრო, ან ძალიან ბევრს აქვს დამთავრებული უმაღლესი, მაგრამ არ არის წარმატებული კომუნიკანტი. ამას როგორ მივცემ ჩემ თავისუფლებას, თქვა რომ ვერას არ არის გამართული კრიტიკული აზროვნება მისი, ან ასოციაციური, ან შემოქმედებითი. ეს შემოქმედებითი აზროვნება რა არის? როგორც ჩვენ ვამბობთ, ну абсолютноაც შემოქმედებითი აზროვნების უნარი არ გააჩნია იმ ადამიანს. ეს არის ზუსტად. მაგრამ აქაც კი მინდა დავიცვა, ნებისმიერი ადამიანი, ვისაც ან მე მითქვია და მე ბოდიში მომეხდია გულში, ან ვინმეს უთქია, მეც ფრთხილობ და სხვასაც ნუ ურჩევდი ფრთხილად შედარებით ფაქიზი იყოს ადამიანების შეფასების დროს. აი აზროვნების კუთხით შესაძლებელია აი იმ ადამიანს, ვისაც მე ვიტყვი დაუშვა, ვიფიქრე აბსოლუტურად არ არის შემოქმედებითი ადამიანი. ახლა შემოქმედებითი აუცილებლად თეატრს არ გულისხმობ. არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ცხოვრებაში ნებისმიერ სიტუაციაში მე მჭირდება შემოქმედებითი აზროვნება. შეიძლება ეს იმდენად ნიჭიერია, როგორც კი ოდნავ მიუთითებ გზას, როგორ რანაირად აი შემოხსნას, გაიხსნას და მე ვფიქრობ, მქონია ეს მომენტები, რომ არ უნდა მეფიქრა, არ უნდა მეთქვა რაღაც ამ კუთხით და ასე შემდეგ. ჩვენ რამდენჯერმე ვახსენეთ ამერიკა, სადაც შენ მოგიხდა, ნუ სწავლა და მოდი ვთქვა მუშაობა და თქვი რომ საბჭოთა პერიოდში იქ ჩასვლამ შენ დაგანახა რა არის თავისუფლება. მოდი თქვათ ამ ცნებების შესახებაც. დემოკრატია ამერიკულად და დღეს ამერიკაში არსებული პოლიტიკური ვითარება. როგორია შენი ამერიკა? როგორი ამერიკა გიყვარს შენ?
გეტყობა რომ ძალიან დადებითად ხარ განწყობილი და გიყვარს ეს ქვეყანა. კი ბატონო, მოდით ამრიგო, დავიწყოთ იქიდან რომ მე მაქვს ჩემი ამერიკა, მე ის ძალიან მიყვარს, მაგრამ საქართველოს ამერიკაზე მეტად მიყვარს. ხო, ეს გასაგებია. არა, მე ეს არ არის რაღაც მამაღალი განაცხადი და რატომ ზუსტად იმ რაკურსით ვამბობ, რა რაკურსითაც მიყვარს საუბარი. იგი მე ჩავედი მაშინ ამერიკაში, რადგანაც ასე მიგვაჩნდა რომ ამერიკაში განათლება ბევრად უკეთესია და იქ ბევრად მეტ რაღაცა შეიძენ შენი განვითარებისთვის, პიროვნების ჩამოყალიბებისთვის, თუნდაც იმისთვის რომ ერთი ჩვენ ძალიან ბევრს დავდიოდით თუ გახსოვს ჩვენი თაობა და არ ვიყავით ძალიან დაჩაგრულები, ნუ ყოველ შემთხვევაში სოციალისტურ ბანაკში დავდიოდით. Sadrat, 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 ჩავიდა ამერიკაში და დედა, მაგრამ ზუსტად ეს და მემართა, ხბა ჩამომივარდა. Ეს იყო თავისუფლება, ეს იყო აზრის გამოხატვის თავისუფლება, ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ მე მანამდე არ ვიცოდი იმ აზრს, გამოვხატავდით ოჯახში ჩვენ. Და ჩვენ ვიცოდით რომ საბჭოთა ყოფილის საბჭოთა საქართველო, აქაც უნდა გცოდოდა სადრა გეთქვა, სადრა არ გეთქვა და ძალიან რთული იყო და მე მივხვდი თურმე რა არის აი ეს თავისუფალის გარდა ამისა ამერიკამ მომცა საშუალება განათლების მიღების რომელიც განსხვავებული იყო რა თქმა უნდა იმ მე აქ დაამთავრე დასავლეთ ენებისა და ლიტერატურის ფაკულტეტი და ვიტყვი რომ არაჩვეულებრივი ლექტორები მყავდა და მე გაუნათლებელი არ წავსულა მე მინდა მაინც მოვეფერო ზუსტად იმ ქართულ განათლებას. კი და მე მინდა შეგიერთდე ამ მოფერებასა და დიდი პატივისცემის გამოხატვაში უნივერსიტეტის დასავლეთ ევროპის ფაკულტეტის. ძალიან. რატომ? იმიტომ რომ შესაძლებელია ახლა აი ჩემი თაობის სხვა ადამიანიც იგი არაჩვეულებრივი ლექტორები და რაც თავარია თუ ეს სიტყვა რაღაცას იმ 1970 წელს ძალიან დასავლურად გვასწავლი. ძალიან. აი დასავლურად რას მოვიაზრებ, იცით, რომ ბევრად მეც გვიხსნიდნენ, გვიჩვენებდნენ და მიგვითით და გვეუბნებიან რა ხდება აი დასავლეთში, ხო თუნდაც როცა დასავლურ ლიტერატურას გვასწავლიდნენ, თუნდაც როდესაც გვასწავლიდნენ დაუშვათ ინგლისური საზოგადოების მუღამს, ამის არეშინოდა. Da, ამიტომ მე ვერ ვიტყვი რომ უცოდინარი და გაუნ უბრალოდ მე ბაზისი მქონდა არაჩვეულებრივი მაპატიეთ და ამერიკამ გამიგეთა არაჩვეულებრივი ზედნაშენი. ეხლა რაც შეეხება ლიბერალიზმს. ლიბერალიზმი ხო მოიაზრებს ადამიანის პიროვნების თავის ხშირად ეს თავისუფლება უფრო მაღლა დგას და წიგნებშიც წერია ეს თანასწორუფლებიანობაზე და სამართლიანობაზეც კი ადამიანი და მისი თავისუფლებები და უფლებები. ეს იყო ამერიკა. სულ იბადებოდა შეკითხვა, როდესაც ჩამოვდიოდი საქართველოში, მანანა, რა, წავიდეთ ამერიკაში, გაუშვათ ბავშვები. შენ ხომ გავაგრძელებინო სწავლა ამერიკაში. მოდით ასე ვთქვათ. მე მაინც ვთვლი ერთ რაღაცას. სანამ დაღვინდება ახალგაზრდა და ეს დაღვინების პერიოდი მაინც ბაკალავრიატის პერიოდია. მე ვფიქრობ, ჯობია აქ ისწავლოს. მაგისტრატურა, იქ უკვე ემატება წლები და მისი გადასაწყვეტია რაღაცნაირად წავიდეს თუ არა. არ არის აუცილებელი წასვლა, აქაც შეიძლება გადასარევა დაეუფლო იმ სამაგისტრო ცოდნას, იმიტომ რომ შენ გაქვს ტექნოლოგიები, შენ წვდომა გაქვს ნებისმიერ ბიბლიოთეკაში. მე რა არ მინდა თამრიკო რომ ეხლა ერთნიშნადად ვთქვათ ამერიკა ერთნიშნადად საქართველო და ეს არ არის ის რომ მე აი საქართველო ძალიან საქართველო მიყვარს ის რომ ამის აღწერა არ შეიძლება მაგრამ არის რაღაც მოდი ვთქვათ პირდაპირ საგანმანათლებლო სისტემაში რაღაც პატარა თუ დიდი ჩავარდნები რომელიც ბუნებრივიც კია რომ არის ისე ვუბრუნდები საქართველოს განვითარებას და მოსვლას ხო აქამდე თუნდაც, აი თამრიკო, თუ შეიძლება ვახსენებ, რაც ამერიკაში იყო და ფიქრობდი, ნეტა ეს პერიოდი გამევლო ამერიკაში. სკოლას ამთავრებ და მე შენ გაქვს საშუალება 2 წლის
an 4 წლის განმავლობაში კოლეჯებია. Მოხვიდე აზრზე და გაითავისო რა პროფესიას გინდა მიყო ხელი. Ამიტომ რა თქმა უნდა, აი ამ ნიუანსების, ეს ნიუანსები არ არის, აი ამ რაღაც მომენტების გათვალისწინებით. Ადამიანმა თვითონ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. Ამერიკაში წავიდეს თუ საქართველოში ისწავლოს. Მე ვფიქრობ, რომ თუ უნდა ორივეგან მიაღწევს შედეგს. Ai, ხშირად ვეკითხები ხოლმე ჩემს სტუმრებს ელიას კანეტის იმ ცნობილ ესეზე, სადაც სიმბოლოდ იღებს სხვადასხვა ერების სახეს, ასე ვთქვათ. Ай, როგორ ხედავ შენ საქართველოს, რა, როგორ შეიძლება აი ეროვნული სიმბოლო საქართველოსი ჩამომიღალო? Მოდი, ეროვნული პორტრეტის ნიშნები. Პირველ რიგში მრავალხმიანობა. Რა თქმა უნდა, ხალხური სიმღერა, ხო, ამაზე ორი აზრი არ არის, მაგრამ მრავალხმიანობა ყველგან, ოჯახში, სამსახურში, ქუჩაში და ღმერთმა გაუმარჯოს, ეს მრავალხმიანობა კარგია. მრავალხმიანობა ჩხუბში, ხმათა სვლა პარალელურად, როგორც მუსიკაში მოიაზრება და სიმღერაში, ხო, ზოგჯერ ეს პარალელური ხმათა სვლა დიდი შედეგის მომტანია, ძალიან კარგი შედეგი. ჩხუბში რა თქმა უნდა, არ არის მომტანი იმ დადებით შედეგის, თუმცა ჩხუბი კრიზისია. კრიზისის შემდეგ ახალი შანსი გეცლება. კრიზისი მოძრაობაა. რა თქმა უნდა, ხა თუ აქ სტაგნაციას არის კრიზისები, სადაც თუნდაც ადამიანის კრიზისი, ხო, რომ ვიღაც ადამიანი ფიქრობს, მივდივარ იქითკენ, პირიქით, წინ მივდივარ. ამიტომ ეს მრავალხმიანობა მაინც ჩემთვის მოძრაობაა. Მოძრაობა განვითარება, ეს ერთი. Და ეს არ არის მარტო გამოწვეული იმით, რომ ჩვენ სამხრეთ აზიური, ასე ვთქვათ, ეს არის ჩემთვის ერთ-ერთი ნიშანი. მეორე, სუფრა. ინგლისელებმა და ამერიკელებმა ტერმინად აიღეს ამ სუფრა. იმიტომ რომ ეს არ არის მაგიდასთან უბრალოდ აი ყოფნა და დაუშვათ საჭმის მირთმობა. Აქ ხდება ბიზნესის კეთება. Აქ ხდება რაღაც საჭირო როტო საქმეებს საუბარი, აქ ხდება გაყრა, აქ ხდება შეერთება, აქ ხდება ზუსტად ის კომუნიკაცია, რითიც დავიწყეთ. Და ამიტომ სუფრა, ეს არის ძალკე ცნება ჩემთვის. ძალიან მნიშვნელოვანი, რომლის გარეშე ვერც კი წარმოვიდგენ ქართველებს და ღმერთმა ეს გაიტანო სუფრა და მრავალხმიანობა სულ და მესამე ნიშანი. Стереотипების მიმართ ცოტა წინააღმდეგობის გაწევა. Ай პირველად პირველი რაც მინდა ვთქვა, თუნდაც стереოტიპი ყოველას უნდა უმაღლესი განათლების მიღება. Მე რთო ჩემო. Რამდენმა მიიღო უმაღლესი დიპლომი? იო, მამ დიპლომის მისაღებად და გვერდზეა გადადებული მიყვება სულ სხვა პროფესია, წარმატებულია, მაგალითად ვიღაც ოქრომჭედელი ხდება, ვიღაც ხელოსანი ხდება. გენიალურია, ხო? Ამიტომ რა თქმა უნდა, აქ არის გარკვეული პრესინგი, უხილავი პრესინგიც კი ოჯახის. ოჯახის თუ არა რაღაც სამეგობრო წრის. Მე არ მგონია, რომ 18 წლის ადამიანი, კი, რა თქმა უნდა, ვიღაცა იღებს. Აი, ბავშვობიდან მე უნდა გავხდე ექიმი, როგორ არა და ეს ასეც უნდა იყოს, მაგრამ მე ვერ დავიჯერებ, რომ მასობრივად ყველას უნდა დიპლომი, იმიტომ რომ ეს უბრალოდ რომ მასობრივად ხდება, მე სვა პირველი ფაქტორი ადამიანის ბედნიერების სიმშვიდის, ეს არის თავისუფლება და მატერიალური უზრუნველყოფა. ეს მატერიალური უზრუნველყოფა გაძლევს თავისუფლება სიმშვიდეს და მერე სწორი ნაბიჯების გადადგმის საშუალებას. ამიტომ აი ზუსტად ეს მატერიალური კეთილდღეობა იწყება 18 წლიდან, ფიქრი ამაზე. Და აი აქ ბურჩევდი უბრალოდ ახალგაზრდებზე სინანულით ვამბობ. Მე შეიძლება და სხვა გზით წავსულიყავ, მე რაღაცები სხვა მეხერხება, მაგრამ ხომ გინდა ის 2 წელი ან 4 წელი რომ მიხვდე საითკენ წარმართო შენი შესაძლებლობები და ნიჭი და შესაბამისად საზოგადოებასაც აძლიერებ. Მე შენი სწორი ნაბიჯები. კარგი და ბოლო ფინალური კითხვა ტრადიციული, აი ფასეულობათა სისტემიდან რას შეინახავდი და რას შეელეოდი? აუცილებლად დაუფიქრებლად შევინახავდი ოჯახის ფასეულობას. ოღონდ აქ ჩვენ ხომ ვიცით რომ ყველა ტრადიცია იგივე სახით
არ გადადის, ვერ გადადის. Სხვა ეპოქაში ხო რაღაც ტრადიცია ტრანსფორმაციას განიცდის და მე თუნდაც თამადა თამადის და ასე შემდეგ, მაგრამ ოჯახმაც განიცადა ეს ტრანსფორმაცია. Გვახსოვს დრო, როდესაც ყველა ერთად ხდებოდით, ერთმანეთს ურეკავდით, მაგრამ ოჯახი უნდა გადავიდეს თაობიდან თაობაში, ოღონდ ძალიან ვთხო ყველას, ჩემი ჩათვლით. Უნდა ვიფიქროთ, რომ ეს ოჯახის ინსტიტუტი ტრანსფორმირდება და არ უნდა გვეტკინოს გული დროის საჭიროებების მიხედვით. Რომ დღეს დილნაღამემდე ვიღაც სადღაც წასულე, მაგრამ ის წუთები, როდესაც ოჯახს ხედავდა, რომ გენატრება და რომ ურეკავ ერთმანეთს, ეს უმნიშვნელოვანი სირამია. Და კიდევ აუცილებლად გადავცემდი თანადგომას და ურთიერთგატანას. Და აი მინდა ბოლოში, აი ხლა ჩემთვის ძალიან დიდი მაგალითი იყო ჩვენმა გუნდმა 0-0 ეს თამაში ბულგარეთთან დაამთავრა და მე ვნახე ვიდეო, სადაც ვილი სანიოლი მწვრთნელი შემოდის გასახთელში და ძალიან გემრიელად ეხუტება თითოეულ სხვადასხვაშორის მე რომელიც არ ვარ დიდი მცოდნე, მაგრამ ხომაგი ფეხბურთის ვარ. Მე გუნდი დავინახე, მე შეკრული გუნდი დავინახე. Და კიდევ ერთხელ დავრწმუნდი, რომ აი ამ ბატონმა, ვილი სანიოლმა, აი ამ ჩახუტებით და რასთავარია ძალიან საინტერესო აზრის გამოთქმით გაერთიანა ეს გუნდი და დიდი იმედებიც მომცა, რომ მოგება გუნდის და წაგება, ეს არ არის ერთი ან ორი და იგვარები დაასახელა მოთამაშის წაგება ან მოგება, ეს არის საქართველოს მოგება, ეს არის საქართველოს წაგება. ამიტომ აი ზუსტად აი ამას მე გადავცემდი, აი თანადგომას, აი ურთიერთგატანას და რა თქმა უნდა ოჯახის სიყვარულის ფასეულობას გადავცემდი მომავალთან. Და რას გადააგდებდი? იცი რა, მოდი თუ შეიძლება ესე გავაკეთოთ. თავად ცხოვრება გვერდზე და განზე გაწევს იმას, რაც გადასაგდებია. გადაგდება ცოტა მძიმე სიტუაცია ჩემთვის, მე შეიძლება ახლა შემეშალოს. Და თქვა იმაზე, რომ გადასაგდებია რაღაცა, რაც მერე არ იქნება. ცოტა ფილოსოფიურად ვიგებ. ბატონო, ამ განწყობით დავასრულოთ. დიდი მადლობა შენ მობრძანებისთვის, დიდი მადლობა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.